Nikolaus Barataschulis Memorialuri Sachmuseumi, Atasras Otmuzda Oritlidan Arsebobs, Gadmuzemit, Schwen Witzit, Rom, Storet Ak am Ubanshi, Kala Ubanshi, Schorobda Nikolaus Barataschuli. Es das Turdeba, Missi Grigol Urbelianis Admits Erilschi, Sadat Sisters Rom, Atasras Ormuzda Erzels, Gadmovitnen, Kala Ubanshi, Amubanserqua Anchis Hatis Ubani, Vinaidant Quenizitrom, Sachlis Ukananatiliaris Storet Anchis. Schatis მიმდებარე ტერიტორია, ეს არის შავთელის ქუჩა და ცენტრალური შემოსასვლელი სახლში იყო ჩახრუხაძის ქუჩიდან. Ეს არის ის ინფორმაცია, რაც დღეს ჩვენამდე არის მოსული, იმასთან დაკავშირებით თუ საცხოვრობდა ნიკოლოზ ბარათაშვილი. მოგეხსენებათ იმ დროინდელი 19 საუკუნის არისტოკრატული თბილისის ყოფა, ეს იყო სალონური, შეხვედრები ეწყობოდა ამ სახლში, თუმცა ისიც ცნობილია, რომ ნიკოლოზ ბარათაშვილი და მისი ოჯახი არ გამოირჩეოდა ეკონომიკური შესაძლებლობით და შესაძლოა ამიტომაც, უფრო სწორად, დღემდე შემორჩენილი არ არის, ვთქვათ, მისი მემორიალური ნივთები. Მუზეუმში არის ორი სივრცე. ერთი, რომელშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, სწორედ გახლავთ ეპოქალური დარბაზი. ჩვენ შევეცადეთ, რომ გაგვეცოცხლებინა 19 საუკუნის თბილისის არისტოკრატული ყოფის, ასე ვთქვათ, შეგვექმნა განწყობა ამისი. ეს ოთახი გამოიყურება ისე, როგორც სავარაუდოდ გამოიყურებოდა 19 საუკუნის არისტოკრატული ოჯახის ბისაღები, ასე ვთქვათ. Ეპოქალურ დარბაზში გამოფენილი გვაქვს მუზეუმის ფონდში დაცული ნიკოლოზ ბარათაშვილის პირველი გამოცემა, მისი ლექსების პირველი გამოცემა, რომელიც 1866 წელს არის გამოცემული, ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე გვაქვს ფოტოები, მისი მუზის ეკატერინე ჭავჭავაძის ფოტო სალონში გადაღებული, ცარსკოეს სელოში, ასევე მისი მამის, მელიტონ ბარათაშვილის ფოტო და ნიკოლოზ ბარათაშვილის გარდაცვალებიდან 100 წლის თავის აღსანიშნავი საღამოს მოსაწვევე ბარათაშვილის თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში. აი ეს არის ის მნიშვნელოვანი ექსპონატები, რომელიც აქ შეგიძლიათ ნახოთ გარდა იმისა, რომ შეიქმნათ ეპოქალური განწყობა. მეორე დარბაზში ჩვენ გამოვიყენეთ კრეატიული ინდუსტრია. აქ არის 3D ანიმაცია, რომელიც თამამად შეიძლება ითქვას, რომ პირველია საქართველოში. ჩვენ დაუკავშირდით Lira Productions, ერთად მოვიფიქრეთ, როგორი უნდა ყოფილიყო საბოლოო პროდუქტი. მან ძალიან ბევრი იმუშავეს და ვფიქრობ, რომ შედეგმაც არ დააყოვნა და არის ძალიან საინტერესო. Წარვალ ცხალის პირს, სევდიანი, ფიქრთა გასართველო. აქვე ძიებდი ნაცნობს ადგილს განსასვენებლად. აქ, უბილს მდელოზე, სამოგეშოდ ვინამე ცრემლით. აქა ცხოველი არ იმარი იყო მოწყენი. როგორც ხედავთ, აქ არის სამი ნიშა, რომელიც იძლევა საშუალებას ერთის მხრივ ვიზუალურად დამთვალიერებელმა ნახოს, როგორ წერს ნიკოლოზ ბარათაშვილი ლექსს და ამავე დროს მოისმინოს
სახიობის მიერ წაკითხული ლექსი. Ეს სახიობი გახლავთ გიორგი კაჭახიძე, რომელსაც ფიქრობ ჩვენი რად გააცოცხლა ნიკოლოზ ბარათაშვილი. Ანტურაჟი არის ეპოქიდან გამომდინარე, განწყობიდან გამომდინარე, სწორედ აი რომანტიზმის ხიბლი დასდევს ამას ყველაფერს, რაც აუცილებელი და თანმზდევია ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედებისა და ცხოვრებისათვის. Ეს გახლავთ ჩემი ლოცვა. Შემდეგი გახლავთ ფიქრი მტკვრის პირას. ჰოლოგრამაზე გახლავთ ორი ლექსი, საყურე და ცისაფერს. Და ცენტრალური ჩვენი 3D ანიმაცია მერანი. Мирпи. Мима принц. Უგზაუკლოდ ჩემი მერანი. უკან მომჭხავის თვალბედითი შავი ყორანი გასცი. მერანო. შენ შენებას არ აქვს სამძღარი დანიავს, მიეც ფიქრი ჩემ. შავად მღელვე. ეს გახლავთ 19 საუკუნის როიალი, რომელიც ჩვენი გადმოცემით სწორედ ოჯახის მიერ არის გადმოცემული. ბოვეტაძარი შესაფარი, უდაბნოდ მთქარი. მუნენთო მარადუქრობელი წმიდა ლამპარი. ანგელოსთაგან იკრო და მუნ დავითის ქნარი და განისმოდა. ციურთ დასთა გალობის ზარი. სამაგიდო თამაში ლოტო, ეს ჩვენთვის უფრო ცნობილი და მივიწყებული ფლირტი. ეს ალბათ იცით, ეს თამაში იყო ყველა ბარათზე აღნიშნულია ყვავილის სახელი და იქვე არის ყვავილის განმარტება, რას ნიშნავს ეს კონკრეტული ყვავილი. მაგალითად, სოსანი, მაგალითად, ჟუნჟრუკო, ყველა ამ ყვავილს აქვს თავისი მნიშვნელობა და მაგიდასთან ხდებოდნენ და რადგან ერთმანეთს პირდაპირ ვერ უტყდებოდნენ სასიყვარულო ურთიერთობებით, აი ამ ბარათებით ერთმანეთს ანიშნებდნენ თავიანთ დამოკიდებულებას. ვიტა პეპელა არხევს ნელ-ნელა სპედაქს როშანას ლამაზად დახრილს. ასე საყურე, უცხო საყურე ეთამაშება თავის საჩრდილს. ნედავი იმას, ვინც თავის სუნთქვას შენ საჩრდილშია მოიბრუნებდეს შენის შერხევით. სიო მობერვით, გულისა სიცხეს განიგრილებდეს. ჰოი საყურე, გრძნებით ამრევო, ვინ ბაგე შენს ქვეშ და იტკბარუნოს. მუნ უკვდავების შარბათი ვინ სვის, ვინ სული თვისი ზედ დაგაკონოს. საგანგებოდ 4 დეკემბრისთვის, ნიკოლოზ ბარათაშვილის დაბადების დღისთვის, თბილისის მუზეუმების გაერთიანებამ გამოსცა ნიკოლოზ ბარათაშვილის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი გამოცემა, რომელშიც შესულია ინფორმაცია მისი ცხოვრების შემოქმედების შესახებ, ასევე არის ავტოგრაფები, ხელნაწერები შესული, ფოტოები, რომელიც ასევე ჩვენს მუზეუმში ინახება ფონდში და ფიქრობ ძალიან ინფორმაციული იქნება დამთვალიერებლისათვის. თანამედროვე გამოწვევებიდან და მუზეოგრაფიის გათვალისწინებით თბილისის მუზეუმების გაერთიანებას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელსაც საგანმანათლებლო სტრატეგია ჰქვია. თანამედროვე მუზეუმი გახლავთ ერთგვარი სინთეზი, ერთის მხრივ კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და მოვლის და მეორე მხრივ საგანმანათლებლო მიმართულების. მუზეუმი, რომელიც ახლახან გაიხსნა, ნიკოლოზ ბარათაშვილის მუზეუმი, სწორედ ამისკენ არის მიმართული. ჩვენ თავაზობთ სკოლებს, უმაღლეს სასწავლებლებს, ასევე ნებისმიერი ასაკის ვიზიტორს საგანმანათლებლო პროგრამას. ეს იქნება გაკვეთილების ფორმატის ინფორმაცია, სადაც ასაკიდან გამომდინარე, მიზნობრივი აუდიტორიიდან გამომდინარე, ჩვენი პედაგოგ ექსკურსია მძღოლები ჩაატარებენ ამ გაკვეთილებს და იქნება დატვირთული ინფორმაციით, ვიზუალური მასალით, ასევე ინტერაქციით, რომელიც აუცილებელია დღეს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედების პოპულარიზაციისთვის ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი.
ცისაფერს, ლურჯ საფერს, ირვალად ქმნილ საფერს და რა მქვეყნიერს სიღრმიდან ვეტრფოდი და ახლაც როს სისხლი მაქვს გაციებული ფიცავ მე არ ვეტრფო აროდეს ფერსა სხვას თვალებში მშვენიერს ვეტრფი მე ცისაფერს მოსრული იგიცით გამოკრთის სიამით ფიქრი მე სანადრი მომიწევს სისაკეთს რომ ეშხით დამდნარი შევერთო ლურჯსაფერს მოვკვდები ვერ ვნახავ ცრემლსა მე მშობლიურს მის ნაცვლად ცა ლურჯი დამაფრქვევს ცვარს ციურს სამარეს ჩემსა როს გარს ნისლი მოეცვას იგიცა შესწიროს ციაგმან ლურჯსა ცას.